ბევრი ჭორი არის ახლა აქ, ბევრს საუბრობენ. მე პირადად ამ ადამიანს ვიცნობ, ამ ადამიანისგან ასეთი რაღაც ცხოვრებაში არ გამიგია ახლა, მიუხედავად ჩვენი პოლიტიკური მიუღებლობისა. ვიღაც ზუგდიდელთან ერთად მგზავრობდა, მე არ ვიცი მისი სახელი და გვარი, მეორესი ბატონი ბაკური და არის შარში გახვეული როგორც გავიგე. და ისიც დაკავებულია, ვინც მასთან ერთად იყო? კი, ორთავე არიანო დაკავებული. ზოგი იმასაც იძახდა, რომ პირობითად გაუშვეს რაღაცა, მაგრამ არ ვიცი, ვერ ზუსტი. ანუ ახლა თურქეთში იმყოფებიან. კი, ადვოკატი ყავს სახაზინო აყვანილი, როგორც ამბობენ. აი და კონკრეტულად სად დააკავეს, რომელ ტერიტორიაზე, თუ არის ამის შესახებ ინფორმაცია? ესე დეტალურად მართლა არ ვიცი. საზღვარზე დაუჭერიათო და რისთვის დაიჭერეს, რატომ არ მაქვს ამასთან დაკავშირებით ინფორმაცია, ოჯახის წევრებიც არ მინახავს. ეს ადამიანი თურქეთში ხშირად დადიოდა ხოლმე? არ ვიცი, ამასთან დაკავშირებით ინფორმაცია არ მაქვს სამწუხაროდ. არა მგონია ხშირად რომ დადიოდეს, რა ვიცი, ეს უფრო ხშირად აქ იყო სოფელში მოსახლეობასთან.